თვითმმართველობის რეფორმის საკითხებთან დაკავშირებით მრჩეველთა საზოგადოებრივი საბჭოს წევრებმა არასამთავრობო ორგანიზაციებთან და მედიის წარმომადგენლებთან შეხვედრა გამართეს. შეხვედრის მიზანს საქართველოში თვითმმართველობებში განსახორციელებელი ცვლილებების განხილვა წარმოადგენდა. პროექტის მიხედვით თვითმმართველობებს უნდა მიეცეს დემოკრატიული მართვის მეტი საშუალება. მუნიციპალური ორგანოები კანონპროექტის მიხედვით მაქსიმალურად უნდა გათავისუფლდნენ ზემდგომი უწყებების ჩარევებისგან და ჰქონდეს დამოუკიდებლად გადაწყვეტილების მიღების საშუალება. კანონპროექტის მსჯელობა დღესვე ავტონომიური რესპუბლიკის საკანონმდებლო ორგანოში გაიმართება. ძირითადად კონცეფცია რამდენიმე ნაწილისგან შედგება. პირველი ეტაპი არის საზოგადოებრივი თვითმმართველობების ჩამოყალიბება. კონცეფციით მოიაზრება ტერიტორიული ოპტიმიზაცია მუნიციპალიტეტების, თვითმმართველი ქალაქების რაოდენობის ზრდა და ასევე უშუალოდ მოსახლეობასთან და მუნიციპალიტეტთან კონსულტაციების შედეგად გარკვეული ოპტიმალური ტერიტორიული ერთეულების მიღება.